მინიმუმ ეს თეთრი განცდები მაინც სწორედ აქვს ჩამოყალიბებული და მშვენიერების იქნება კარგი რა ხა თქვენ განსაჯეთ ფატაჟურის ბუდილანი ქრისტეს გადაგებდა და რატო იქნება მისი მუსიკა ცუდი რატომ ითვლება ტატუ ცოდვად ბავშვე ბაბა მითხარ ტატუს სადიკეთებენ ხოლმე რა ადგილებზე იკეთებენ აბა მე ხა ვერცეს ვერ ხედავ ტატუ ხოლმე საკეთებული ჰა აჩვენე ხელზე თქვა. ჩანს მე მაგ ხელზე ყოველთვის. ძელტა როცა ესეთი წასასმელი ასე არ ჩანს მაგალითად. ხო, იცი რა არის? აი როცა მეკითხებიან, რა არის ცოდვა? რატომ არის ეს ცოდვა? Ну, машин მეკითხა მაგ ესეთი რომ რა დანიშნულება აქვს машин ტატუს რომელიც ძირითადად არ ჩანს ხოლმე. თორე ხა მე მინახია ერთი მახი კაცი სტრიხკოდი ქონა აქ კისერზე. ეხლა რა ის სტრიხკოდი აქვს რაღაც მას უყიდულობ რა პეჩენიას და რაღაც ზეც რა ადამიანს რა თუ რა სტრიხკოდი აქვს ვერ გავი ხო აი მე მაგალითად გაგებული მაქვს ვიცი რომ მთელ რიგ აღმოსავლურ ქვეყნებში იყო ესეთი ტრადიცია ძველათაც კი რომ სვირინგს იკეთებდნენ ტატუს ჯვრის ჯვარს იკეთებდნენ და საოცარი ის იყო რომ ამას აკეთებდნენ ისეთ ქვეყნებში სადაც იდევნებოდა ქრისტიანობა და ამ შემთხვევაში мотиваციაზე იმიტომ გითხარით мотиваცია სადიდი მნიშვნელობა იმ აღმოსავლურ ქვეყნებში ეს არაბული ქვეყანა არაბული ქვეყნები იყო წარმოგიდგენიათ ესე იგი ქრისტიანმა შეიძლება თქვა შეეშინდეს და ჯვარი მოიხსნას და დამალოს თავისი კუთვნილება ქრისტიანობისადმი მაგრამ როცა ის სვირინგს იკეთებდა იმას ვერცად ვერ დამალავდა თან ისეთ გამოსაჩენად გლას იკეთებდნენ თქვა რომ აი კლავზე აქ რომ მოკლესახელებში გამოჩდებოდა გულზე თქვა თუ გაიხდი და ჩანდა და ანუ ისინი ხმამაღლა ამით განაცხადებდნენ რომ მე ქრისტიანი ვარ და არ მეშინი მაგრამ როდესაც ადამიანი ტატუს იკეთებს ძალიან უხერხულ ინტიმურ ადგილებზე კითხვა ჩდება რომ ვისთვის იკეთებს ა ვისთვის იკეთებს ნუ რაღაცა ესე იგი რას ნიშნავს ეს რაღაც არა ჯანსაღია ხო და თუ ესეა რატო კითხვაც აღარ არის უკვე აქ რა